იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. გამარჯობა. უკაცრავად, იაფი ავიაბილეთები თქვენთან არის? არა, ჩვენთან არ არის. იაფი ავიაბილეთები არის 50 მეტრით იქეთ მარჯვენა მხარეს. იქით? არა, არ მგონია, იმიტომ რომ ვიკითხე და აქ გამომგზავნეს თქვენთან. მე მგონი სწორად. არა, იაფი იქეთ არის და ჩვენთან არის უიაფესი ავიაბილეთები მთელს დედამიწაზე და ხო არის სხვა? რა სამობს? ესე იგი სწორ ადგილას მოსულა. ამ შემთხვევაში კი. კარგით, მაშინ მაინტერესებს აი ბიუჯეტურ ფასად რომელი მიმართულება შეგიძლიათ? ყველა მიმართულებით ჩვენგან ფრენა არის უიაფესი. თქვენ საით გნებავთ? აი მაგალითად სალონიკის მიმართულებით რა ჯდება? დიახ, გვაქვს და სალონიკი ჩვენთან ჯდება მხოლოდ 11 ლარი. რა სამობს? 11 ლარი ფრენა? ვა, და ამ 11 ლარში რა შედის? 11 ლარში არაფერი არ შედის. ანუ ბარგის ფული ცალკე უნდა გადავიხადოთ. რასაკვირველია, ბარგის ფული ცალკე უნდა გადაიხადოთ და ასევე არაფერი არ შედის, იგულისხმება, რომ ტანსაცმელი რაც გაცვიათ, ეგეც არ შედის. ტანსაცმელი? ხო, ანუ თქვენ ტიტველი ადიხართ ბორცზე. რა სამბობ. და თუ გნებავთ რომ ჩაცმული ახვიდეთ, მაშინ დამატებით თანხა უნდა გადაიხადოთ. გნებავთ ბილეთი? არა, კი, ვნებავს, ოღონდ აუცილებლად ტანსაცმელიც უნდა შევიყვანო. ხო, ნუ მაშინ აი მაშინ რა დაჯდება? 11 კლასს რამდენს ვამატებ? ხო, ამ შემთხვევაში უკვე ჩვეულებრივად 320 евро. ხო, უკვე ძვირდება, ანუ არა, რასაკვირველია. კი ბატონო, აი მაგალითად კიდე რა შეიძლება? პარიზის მიმართულებით უფრო სხვა ფრენები? პარიზი მაგალითად, ხო? პარიზი. როგორ მიყვარს პარიზი? ჩემი ოცნებაა პარიზში წასვლა და პარიზის დათვალიერება, რომელიც ჯერ ვერ ავიხდინე. გასაგები, ანუ არ გაქვთ პარიზის მიმართულებით? არა, გვაქვს. გაქვთ? კი, როგორ არ გვაქვს, უბრალოდ არ გირჩევთ. რატო? რა ვიცი, რამდენი რეისიც გაფრინდა. დიახ. ყველა ჩამოვარდა. რა სამბობ. ხო, და ამიტომ არ გირჩევთ თქვენს. მეც მაგიტომ ვერ წავედი. და რატო ჩამოვარდა? იცით რა არის, თბილისიდან პარიზამდე საწვავი არ ყოფნის ჩვენს თვითფრინავს და ესე შუაგზაში ვარდება ხოლმე, მაგრამ ეს არ არის პრობლემა ჩვენი ავიაკომპანიისთვის, ჩვეულებრივი ამბავია. გინდათ პარიზის? არა, მადლობა, ანუ რახან თუ ვარდება არ მინდა. მადლობა დიდი. უდიდესი მადლობა ნახვამდის. კი, ავსტრიის ბილეთებიც გვაქვს ძალიან იაფად, 7 და 20. არა, მადლობა, არ მინდა იყოს. ამსტერდამი გვაქვს 3 და 40. ვარდება ისიც? ეგვიპტე, ნუ ზოგჯერ ვარდება. არა, არ მინდა, არა, გასასვლელი იქით არის. იქეთ კი. ეგვიპტეც. არა, არ მინდა. არა, მადლობა, კარგად ზანდებოდეთ, არ მინდა. როგორც გინდათ. გამარჯობა. იაფი ავიაბილეთები რა შეგიძლიათ თუ შემოგთავაზოთ? ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ ნებისმიერი მიმართულებით იაფი ბილეთები. მაგალითად, ეგვიპტე გვაქვს 3 და 20-დან. კონკრეტულად მილანი, ანუ იტალია და კონკრეტულად მილანი 10 ლარი მაგალითად და რა ვიცი, კიდე მრავალფეროვანი არჩევანი გაქვს. თქვენ საით გნებავთ? ძალიან მშვენიერი არის, განვიხილავ ყველა ვარიანტს. ეხა ეგეთი იაფი რო არის, ანუ შესაბამისად პილოტებიც გამოცდილი ყავთ, ხო ალბათ? იცით, თვითონ მე ვარ პილოტი. ხო, ბორტგამცილებელიც მე ვარ. ანუ მე ვარ ყველაფერი და შესაბამისად ამიტომ იაფი ჯდება რა და ფრენაც რო გითხრათ, ეხა ფრენაც არა, უფრო სწორად, მართვაც რო გითხრათ, არ ვიცით ხო, ეგრე არ არის. ვწავლობ ნელა-ნელა რა. ამინც გააჩნია. თუ კაი ამინდია, ესე კარგად მივხვდია. ვამუღამებ. მშვენიერი არის. კი ბატონო, ესპანეთი რა ვითხარით 11 ლარად, ხო? ესპანეთი არ მithქვამს, მაგრამ მისე 11 ლარად, კი. კარგით, და იცით რა მაინტერესებს? შედარებით უფრო ძვირი რა გაქვთ? ხო, ძვირი გვაქვს ქუთაისი 30 ლარი. მოიცი ერთი წამი, ანუ ესპანეთი 11 ლარად და ქუთაისი რატო არის ესე ძვირი შედარებით? ქუთაისში მიდის მარშრუტკა VIP კლასი. არა, მარშრუტკა არა, ფრენა მინდა. ხო და დამამთავრებინე, ფრენა რო გინდა. ძღოლი ყავს ისეთი, რომ დაფრინავს. კვადროგია არ გაგიგია? კვადროგია? დაფრინავს, 20 წუთში ქუთაისში ხართ. გნებავთ ეგ? არა, კაი, მოდი თავ შევიკავოთ მაგაზე. მოდით იყოს რომის ბილეთები იყოს აქედანაც და იქედანაც რა, ორივე ბილეთი დამიჯერეთ. პრობლემა არ არის, მაგრამ მე მაინც გირჩევთ იყიდოთ მხოლოდ ტუდა. ტყუილად რომ არ დახარჯოთ ფული. არა კაცო, აქედან რო ვიყიდო, იქედან ხომ მინდა წამოსვლა და იყოს ორივე. იცით, ჯერ რომ ჩაფრინდებით, მაგის გარანტიასაც ზუსტად ვერ გაძლევთ. და აი ტყუილად რომ არ იყიდოთ უკანაგზა რა. მე პრეტენზიები რომ არ გქონდეთ ჩემთან. არა, რაც ბზანებ და იქ ხო არ დავრჩები კაცო. იყოს აქედანაც და იქედანაც.
კი ბატონო. ნება თქვენია. ესე იგი ორი ბილეთი, ორი გზა, დაგიჯდებათ 22 ლარი. 22 ლარი მშვენიერი და მაგ ფასში ბარგი შედის? ხელბარგი მაინტერესებს. რაც მაქვს რა. იცით როგორ არის? შედის, ოღონდ ბარგი არა. რა შედის? ანუ თვითონ ხელები შედის. შეგიძლიათ რომ ბორტზე ახვიდეთ ორივე ხელით. ბარგი არ შედის, მაგრამ თქვენ ხო იკითხეთ ხელბარგი. ხო და ხელები შედის კი. ანუ ადიხართ ბორტზე ხელებით ჩვეულებრივ. არა, კაცო, იყოს. მაშინ ჩვეულებრივ პაკეტს ავიღეთ რა. ხო, შემიძლია უფრო იაფად შემოგთავაზოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში მარჯვენა თვალი და მარცხენა ხელი ჩვენთან რჩება. დროებით რასაკვირველია, რა თქვინდა. გიზეს მეუბნებით უხდებით საერთოდ. კი, როგორ არ ხვდები, მაგრამ ბილეთი იქნება ასე უფრო იაფი. არა, არ მინდა, მოდი ჩემი ხელებიც, თვალებიც მქონდეს და ისე მომეცით ბილეთი კი ბატონო, სწორი გადაწყვეტილებაა. კი ბატონო და რომელზე გადის არის ფრენა? ფრენა არის 6 საათზე. მშვენიერი, ესე იგი რომელი გეითიდან? არა, ჩვენ გეითები არა გვაქვს. იცით რა უნდა აქნათ, ზუსტად გეტყვით ახლა, აეროპორტს რომ გაცდებით, რომ წახვალთ აეროპორტს რომ გაცდებით, მანდ ნახავთ კავთისხევი ნიჩბისის ავტობუსს. და მაგის გვერდით ზუსტად დგას ჩვენი თვითმფრინავი. რასაუბრობთ? ანუ კაი, მაშინ გავიქცევი, ბილეთებს ავიღებ და გავიქცევი რომ მივასწრო, რა დამაგვიანებთ. მოგცემთ ბილეთებს, მაგრამ არ დაგაგვიანდებათ ნუჩქაროთ, უჩემოთ ვერ გაფრინდებიან. მე ხო პილოტი ვარ. უისუდა მავიწყდა. კარგით, მაშინ როგორ მოვიქცეთ? აქ დამეგობრდეთ. ერთად გავიდეთ. კარგით, მადლობა. აქე დაგელოდებით, მადლობა. დროებით. გამარჯობა. გამარჯობა. იაფი ავიაბილეთები თქვენთან იყიდება? არა, უიაფესი. ხო, ნუ ანუ ხარად მოვედი. კარგით, მე მაინტერესებს პრაღაში რამდენად გავფრინდები? პრაღაში 300 ლარი. უი, არა, ძვირია, მადლობა. აი, 15 ლარი. 15 ლარი? და ესე უცებ რატო დამიკელი? რა ვიცი, რომ დაიწუწუნეთ, რა შევაჭრება გვიყვარს ხოლმე ჩვენ და რა იცი იქნებ გამოდის და თავიდან ესე გითხარით, მე უცებ გნებავთ. კი, რავი, იყოს მოდი ორი ბილეთი მაშინ. და მაინტერესებს კვება თუ შედის. კი, კვება შედის, თუ გინდათ ოღონდ. კვება ამ შემთხვევაში ემატება 6 ლარი კვების. კი, არ არის პრობლემა, სადაც 15 ლარს ვიხდი, იქ 6 ლარსაც დავამატებ. ანუ გინდათ, ხო? კი, მინდა. ვაჟაძია 6 საათიან რეისზე დაიწყე რა მაკარონიანი ხაჭაპურების კეთება. კი ბატონო, შევა, თქვენ აქ დაელოდეთ და ერთად წავიდეთ. მეც იქეთ მოვდივარ. გასაგებია, მაინტერესებს კიდე თქვენი ავიაბილეთებით დიდი ორგანიზაციები თუ დაინტერესებულა? კი, სულ აინტერესებს მაგალითად პროკურატურას, ფინანსურ პოლიციას. აჰა, ძალიან კაი, ძალიან. სულ დაინტერესებულები არიან ჩვენით. კი. უკაცრავად იქეთ მამაო დგას და მამაო რას აკეთებს? მამაო სხვათა შორის ჩვენ სერვისში შედის. ანუ ჯერ მამაო აკურთხებს ჩვენს თვითმფრინავს, მერე მგზავრებისგან იბარებს აღსარებას და აზიარებს, მაინც ყოველი შემთხვევისთვის. რა იცით რა ხდება, ხო? არ მინდა. ეს კი, ეს ჯიხური კიდე. მე რამდენად უნდა დავხურო და მე რამდენად თქვენ რა არის? ბოლო რა გინდათ? ეხლა წამობრძანდი ხა გენაცვალე რა. აუ, შემოგევლე, გამოგზავნე. აი ეს არის ის დიდი ორგანიზაცია, პროკურატურა წეგარო გითხარ. ვინა, რამდენჯერ რა გიგზავნო თქვენ აქ მუშაობთ? აი ეს არის პროკურატურა. კარგით რა დავაშავი ახლა ისეთი კაცო. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.